კიდევ ერთხელ მოგესალმებით მეგობრებო, აგრძელებ ჩვენს საუბრებს ხატრების შესახებ, თვით ხატრების შესახებ და ამავე დროს კარგულ მოვლენებსაც ვისაუბრებთ, მაგრამ დღეს განსაკუთრებულ ხელოვანს შევეხები. ისიც რატო ავარჩიე დღეს ეს ხატვარი, ეხა აბგეპყით ვინც არის, ვიზეც ვლაპარაკობთ. აი მე მინდა ვაჩვენო რას ნიშნავს პატრიოტი ხელოვანი, ხელოვანი რომელიც თავის სამშობლოზე ფიქრობს. ფიქრობს კი არა და ფაქტად ზრუნავს. უფრო მეცად გეტყვით, ცდილობს თავისი მხატვრობით, დიახ თავისი მხატვრობით უშველოს კიდევაც თავის სამშობლოს. თავის სამყოფოსაც დაიბადა, გაიზარდა და რომის ორგანულ წევრათაც თავის თავს ხედავს. საერთოდ იშვიათი მოვლენა იყო ასეთი რაღაცა იმ პერიოდში, როდესაც ეს ხელოვანი მოღვაწეობდა. ტინტორენტოზე ლაპარაკი, იაკოპო რობუსტი, ჯაკომო რობუსტი, საოცარი კაცია, ვენეციელია, ვენეციის რესპუბლიკის უდიდესი პატრიოტი, მაგრამ პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს არის ადამიანი, რომელსაც იცის ზრუნვა თავის სამშობლოს მიმართ. მანამდე ასეთი არაფერი შემინიშნავს. იცით, თქვენ იცით რომ მეტაკლებად ბიოგრაფიებს ვწავლობ ხოლმე, შეძლებისდაგურად მინდა ჩავწვდე მხატვრის შინაგან მდგომარეობას განვიცადო მეტნაკლებად ის სიტუაცია, რომელიც იმ პერიოდშია, მაგრამ აი ასეთი დონის პატრიოტიზმი არცეთი ხელოვანისგან არ მიგვრდა. მაგალითად მიგვრდნია მიკელანჯელოს პატრიოტიზმი, თქვათ აი ესეთი ტრაიბალისტური, ტოსკანური, ფლორენციულ ტოსკანური, თუმცა იქიდან საბოლოო ჯამში გამოიქცა რომში წვენამ და ალბათ შეკვეთებმა აჯობა მის და ტოსკანურ მიდრეკილებებს, იმით რომ საბოლოო ჯამში გაბოტულიც კი იყო თავის ტოსკანაზე და მედიჩების ოჯახთან დაკავშირებით პრობლემებიც კი ჰქონდა. ლეონარდოს საერთოდ არ ჰქონდა მაგალითად ეს პატრიოტული შემართება და საბოლოო ჯამში საერთოდ საფრანგეთში დაამთავრა ცხოვრება, სიცოცხლე უფრო სწორედ. ასე რეალურად ტრაიბალისტური გრძნობების და პატრიოტიზმის კი არ ჰქონდა. ამ შემთხვევაში ლაპარაკი არის კონკრეტულ რეგიონზე და კონკრეტულ ქალაქზე. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აურაცხელი მაგალითებია. ა პირველ რიგში აი სტრე ტინტორენტოს და ამ გენიალურ ვენეციელ მხატვართან განსაკუთრებულ ხელოვანთან გრძნობთ აი თავგადაკლულ ინტერესს თავის სამშობლოს მიმართ. რაც ყველაზე მთავარი ამას მიაჩნია რომ ეს ხელოვნება შეუძლია თავის სამშობლოს კონკრეტულად უშველოს, კონკრეტულად რაღაცით დაეხმაროს და კონკრეტული დახმარება რა არის ის? აი ეგ არის გამაოგნებელი. არა სოციალური თვალსაზრისით, არა ეკონომიკური თვალსაზრისით თავის სამშობლოს დახმარება, არამედ დაამარცხებინოს ეპიდემია, შავი ჭირი. ცოტა პარადოქსულად ჟღერს, არა მეგობრებო, რომ ესე იგი თვითონ ამ ადამიანს მიაჩნია, რომ მისი ხელოვნებით, არა ეს არ არის ამბიცია, პირდაპირ მისი ხელოვნებით შეიძლება დაძლეულ იქნას არც მეტი არც ეკლების ყველაზე დიდი უბედურება, რომელიც შუა საუკუნეებში და განსაკუთრებით საპორტო ქალაქ ვენეციას ახასიათებს და რა ვიცი, როგორც საბედისწერო მახვილი თავზე ადგას, ეს არის რა თქმა უნდა ინფექციები. და სწორედ აი ამ კაცს, აი ამ არაჩვეულებრივ კაცს აქვს სრული ეს. მას აჯობოს, აჯობოს თავისი გენიალური ხელოვნებით, არაჩვეულებრივი ხელოვნებით და ამას აკეთებს მართლაც საოცარი დამაჯერებლობით და მეს ხიბლავს ეს ყველაფერი და ამიტომაც ეს მხატვარი ყოველთვის ძალიან მიყვარდა. არა, მე მიყვარდა მისი მხატვრობით პირველ რიგში, მაგრამ აი ეს თვითონ ეს რომ აღმოაჩინე, რომ მისი პატრიოტიზმი არის ის საზღვარი და მისმა სურვილმა დაეხმაროს თავის ქვეყანას. თან როგორ უყვარს მხატვრობა ვერ წარმოედგეთ, იმიტომ რომ მისი ხელოვნების უდიდესი შედევრი ფაქტობრივად უფასოდ ქალაქისთვის გააკეთა. ხა ვიღაცა იტყვის რაღაცა რაღაც ცოტა ზედმეტი ხო არ მოგდისო და არა არა მის ბიოგრაფიას თუ შეისწავლით აღმოაჩენთ რომ მართლაც შეუძლია გრანდიოზული ნამუშევრები ელემენტალოდ ქალაქს გადაცეს. ან გადაცეს კონკრეტულ ტაძარს რომელზედაც ორიენტირებული არის მისი რწმენითა და მისი წარმოდგენით და საერთოდ ვენეციელთა რწმენითა და წარმოდგენით აი უნარი და უფლება ქალაქისა გადარჩეს საშინელი ეპიდემიის, პანდემიის შემოტევისაგან. Ну, საერთოდ უნდა გითხრათ, თუ აი ამ ქალაქში ვენეციაში ხუთი ტაძარი იყო, რომელიც ორიენტირებული იყო კონკრეტულად შავი ჭირის დამარცხებაზე და სწორედ მათ აი ამ ტაძრებში აღვლენილი ლოცვები, პირდაპირგებით ეს ლოცვები ეხმარებოდა ქალაქს დაეძლია ეს ეპიდემიის საშინელება, ხო? ეს ხუთი ტაძარია: ილ-რედუტორე, სანტა მარია დელ ორტო, სანტა მარია დელ სალვი, სანდროკო და სანტა ჯობე. ასე ეს ხუთი ტაძარი იყო ერთმანეთში იკრიბებოდა და ქმნიდა გარკვეულ ხუთ ქიმიან დაცვის ვარსკვლავს, რომელთა საკურთხეველში აღვლენილი ლოცვები სწორედ იყო საშუალება და უნარიც ვენეციელებისთვის, რომ დაეძლიათ საშინელი ეპიდემიები. რა თქმა უნდა, რწმენის სფეროა, ნამდვილად ვერ გეტყვით, რომ ეს მუშაობდა, მაგრამ მეორეს ხრივ რწმენას ბევრი შეუძლია. და სწორედ ამ ტაძრებთან ურთიერთობაში, კონკრეტულად აი ამ კონკრეტულ არაჩვეულებრივ შენობებთან ურთიერთობებში და არაჩვეულებრივ, ვთქვათ,
გადავარ ქვა ობიექტებთან ურთიერთობაში, გიგიქმნიდა შედევრებს და ანუ ცნობილი ფაქტია, რომ ვთქვათ იგივე სანტა მარია დელა ორტოში, მას აქვს შედევრთა შორის შედევრები შექმნილი, ამას მე ხე შევეხები უფრო კონკრეტულად და მისი საფლავიც სხვა შორის იქ არის გალაგებული. მისი სახლიც იქვე იყო, რომელიც მას შეიძინა. ეს არის კანარეჯოს რეგიონი, ეს არც თუ ისე ელიტარული ადგილია, თუმცა რა თქმა უნდა ახლოს არის. კანალე გრანდესთან, დიდ არხთან, ახლოს არის, თუმცა უფრო აღმოსავლეთ მიმართულებით არის და ძირითად ეგრეთ წოდებული ხელოსნები და ხელსაქმის ოსტატები მოღვაწეობდნენ და საქმიანობდნენ. აქ მან საკმაოდ მოზრდილი სახლის სტუდიო შეიძინა, ოღონდ შემდგომში მოხდა. ბიოგრაფიის მოყოლა ხა შორს წაგვას მაინც ერთ-ორი სიტყვით მოგახსენებთ, რომ ის იყო აბსოლუტურად სამის წარმოვალობით, აბსოლუტურად ვენეციელი, ვენეციის შვილი. ის არ იყო ტიციანებით ჩამოსული კადორიდან, არ იყო ჩამოსული თქვა ვერონაზესავით ვერონაზედან, ვერონადან. არა, ის იყო ნამდვილად ესე თავისი ქვეყნის, თავისი ქალაქის შვილი და უყვარდა იგი. მამამისი იყო, ამდანაც მახსოვს, ბატისტა ერქვა, იყო ჩაულებრივი ხელოსანი. აი სწორედ ესეთი ტიპის კანარეჯოში რომ ეცხოვრა, ესეთი ტიპის ხელოსანი, ოღონდ ხელოსანი როგორ, მღებავი ხელოსანი. იგი ეწეოდა, ეს იგი მამამისი ეწეოდა, არა მარტო თქვა ფასადების შეღების და საერთოდ ესეთი როგორ სიტყვა ჩვენ სამალარო საქმეს, არამედ ღებავდა ფართლეულს ამ შემთხვევაში, ქსოვილებს, ნაჭრებს. და ხა წარმოიდგინეთ ბავშვობიდან ეს ადამიანი, ეს პატარა ბიჭი, წარმოიდგინეთ დაკოტული პატარა ბიჭი, ესეთი შავი გუზალებით, შავი თვალებით, გვალი სახით, ისეთი დაძაბული ზერით, ხო? ბავშვობიდან აი ოხში ვარში იზრდებოდა სახებად, რომ თუხთუხებდნენ მის სახლში და სადაც მამამისი, ბიძები მისი, ოჯახის წევრები, მთელი ოჯახი, კლანი ფაქტიურად მუშაობდა, რომ იღებებოდა ეს ფართლეული, ეს ძერფად მოგახსენებთ, ხო, ვენეცია ცენტრი იყო, ხო, ვაჭრობის აღმოსავლეთსა და დასავლეთს შორის და რა ხდებოდა, იქ წარმოედგინეთ მის სახლში, რომ ოხში ვარში გასა, აი ამ დიდ ქვაბებს რა ფერადი სითხე, პიგმენტთან მასავი რაღაცა და დამამაგრებელი საშუალება, წებოვანი საშუალება, რომ ნაჭერს მოეკიდოს ეს რა ქვია, ეს პიგმენტი, ხო? იქ რო თხუთუხებს და იხარშება და მე გარეთ ეზოში გამოფენილი ზეზერ გაშვების მიზნით, ხო? ეს ამდენი ნაჭერი ფერადი ფრიალებს კამკამა ლურჯი ზღვისა და უფრო კამკამა ლურჯიცის ფონზე. აბა გინდა არგი და ფერწერი გახდები, აბა რა იქნება? წამოიდგინეთ, ესე მთელი ცხოვრება უყურებდა საღებავი ჯადოსნობას, როგორ ცვლის იგი მთელ არს ამ ნაჭერი იქნება თუ კედლის ფერისა. არსისა, ესე ფერი ცვლის ყველაფერს და აი ფერთან ურთიერთობაში მან ამ დროს იგრძნო, რომ რაღაცა განსაკუთრებული შეხება შეიძლება ჰქონდეს. მით უპირატეს მან ისწავლა ისეთი საღებავის გამოყენება, უბრალოდ საღებავის ისეთი გამოყენება, როგორც მანამდე არავის არ შეეძლო, მაგალითად საღებავის დადება ფართე ბრტყელი ფუნჯებით. სხვა შორის მე დიდხანს სწავლობდი ამ მომენტს, აი ბავშვობიდან თემილი თქვა, რაც კი ტინტორეტოს ეშხი და გებო ვიგზენი, რომ რას ნიშნავს ბრტყელი ფუნჯი მხატვრობაში. მანამდე ძირითადად გამოიყენებოდა მრგვალი ფუნჯები, მოიხსენებათ იმით, რომ მისი დამზადება ბევრად თეორი იყო და მხატვრების უმეტესობა რა თქმა უნდა მრგვალ ფუნჯებს იყენებდა სპეციალური მასალით, იგი მაგრდებოდა ხის ჯოღზე. ამ შემთხვევაში ლაპარაკია ფუნჯის თვითონ ბეწვზე, ხო, რომელიც წარმომავლობის სხვადასხვა იყო. აი ჯაგარი, გორის ჯაგრისგან დამზადებული ბრტყელი ფუნჯები, რა თქმა უნდა, ეს იყო მღებავთა ინსტრუმენტი, რომელსაც საოცარი ძალით იყენებს უკვე ტინტორენტო მხატვრობაში. სწორედ მას შემოაქვს სტილოზე უკვე სასურათო სიბრტყეზე ბრტყელი ფუნჯი. ეს ფაქტორ გარღვევა და შემდგომ და შემდგომ რა როგორი მომავალი აქვს ამბუთს მოგეხსენებათ, ფაქტორად იმპრესიონისტების წარმოდგენა უკვე მერე უკვე რა თქმა უნდა მე-19 საუკუნეში ბრტყელი ფუნჯის გარშე შეუძლებელია. სხვათა შორის თუნდაც ჩემო ძირფას მომებობა თვით რუბენსისაც კი. ასე რომ რეალურად ტინტორენტო ამ შემთხვევაში მხატვრობაში მოდის ღებავთა გილდიიდან, მღედვალთა ოჯახიდან. ამიტომაც შეერქვა სახელი ტინტორენტო. იაკოპო რობუსტი, ჯაკომო რობუსტი ხდება იაკოპო ტინტორენტო. სად ოჯახი ტინტორენტოების იყო, ტინტორენტო ისას პატარა თხუბლია, პატარა მღებავი. უფრო კონკრეტულად, ესე პატარა მღებავი. ის ვინც ღებავს პატარა ბიჭი. ეს სახელი მას ძალიან უხდება და რა კარგად ჟღერს რა, წარმოუდგენელია. მოკეთ ბავშვს აქვს საოცარი მიდრეკილება, ხატავს საოცარი სისწრაფით, ხელი ემორჩილება. მე მაქვს ეჭვი რომ მარცხენა ხელით ხატავს. იმიტომ რომ შტრიხები მისი რომ ვაკვირდები ცაცია და უნდა გამოგიწყვეთ მეგობრებო, მე ცაცია ვარ და ყოველთვის მიყვარს ხომ როცა აღმოვაჩინე რომ ადამიანი ხატავს მარცხენა ხელით და რაღაცა უცნაური მშობლიური გზობა მეუფლება,
ხოდ არ ჩამითვალოთ ეს რაც გარკვეულ რაღაცა თვით წარმოადგენთ ეს უბრალოდ ფაქტს კი გეუბნებით მე ჩვენ ვიცით რამდენიმე დიდი ხელოვანი რომელიც მარცხენა არა მე ჩემთავს არ ვაიგივებ არ არა არა არ შემთხვევაში მაგრამ მიყვარს თუ წარმოვიდგენ ხომ აი დელაკროა მარცხენა ხელით როგორ ხატავდა ლეონარდო მარცხენა ხელით როგორ ხატავდა და უცებ რა აი ტინტორენტოს და აღმოვაჩინო ასე იყო და აი მოკეთა ისტორია აი ამ ბატისტას ოჯახში დაიბადა ეს კაცი ნიჭიერია ხატავს საოცარი ენერგიით და გადაწყვეტილებას იღებს ესე იგი მამამისი რომ ცოდოა ბავში მხოლოდ ღებავთ იყოს და ღებავდეს ამ საღებავებით რომელსაც საოცრად ფლობს და საოცარ შეთანხმებას აკეთებს და ვენეცია მოგხსენებს აი ვენეციას უწარმოდი ხო წარმოდიდე სულ ნაჭერ ფერადის შენობები ხო წარმოდიდე სულ ფერად ასაცმში გამოწყობილი ულამაზესი თეთრი კერდიანი ქალები, ოქროსფერი თმებით, რომელსაც ასე იღებავენ სხვადასხვა, ხო? და გადაპენტილი სახეებით, რომელსაც გაპუდრულები არიან და წითელი ლოყები აქვს დახატული და ასე შემდეგ. აი ამდენი ფერები თან აღარ ვლაპარაკობ, რა თქმა უნდა, დღესასწაულებზე, რომელიც ჩვენ ვიცით, საოცარ დონეზე იყო აყვანილი, თქვა იგივე კარნავალების დღესასწაული, რომელიც აი მე შეწყდა ნაპოლეონის შემდგომ და ნაპოლეონის მე 20 საუკუნის დაახლოებით მეორე ნახევარში განახლდა. მოკლედ, აი ამ ფერადოვან სამყაროს ძალიან დიდი იმპულსები შეეძლო მიეცა ტინტორენტოს ნაირი გენიალური ახალგაზრდისთვის და მართაც მამამისმა გადაწყვიტა რომ იგი მიებარებინა ყველაზე ცნობილი ხელოვანისთვის თან საშუალებაც იყო იმიტომ რეალურად გარკვეული ავტორიტეტი ბატისტას ჰქონდა ფლორენცია შუაში ფლორენცია კარგად იყო და ზუსტად მისი საპირისპიროა შუაში ვენეცია ფლორენცია ხაზის და ნახატის კულტურა და ფერის ჩასხმა იციან იქ ფერი თვითონ კი არ ფეთქავს ცოცხლად როგორც ვენეციაში აი ვენეცია ფერის სამყარო სათაი ფერის სამყაროს დიდოსტატთან და ფერითი აზროვნების დიდოსტატთან ტიციანო ვეჩელიოსთან რომელიც კადორედან იყო ესე იგი საოცარ კაცი ესე თუ მე მიცის რა არის ფერწერა და გემო იცის ფერწერის რა თქმა უნდა ეს გემო მას გახსნელი ექნება ხოლმე იმ შემთხვევაში თუ კი შეიძლება და შეიძლება და შეიძლება რა ტიციანო ვეჩელიო ტიციან ვეჩელიოს ფერწერა საოცარი ქნილებები მეგობრებო საოცარი და ეს თორე ამ ადამიანთან მიიყვანს მამამისი პატარა ჯაკომოს ტინტორენტოს მოკე ტინტორენტო თემა ვიხსენიებთ და ხო ბავში სწავლობს იქ დადის ხა ბავში 16 წლისაა მაგრამ როგორი ამბიციურია ამას იმწავსებე ტიციანის თვალში ამჩნევს რას არ შეამჩნევდა თვითონაც ამბიციურიყო თავის დროზე როგორ გამოგლიჯა ასე თქვა პიდაპე შეიძლება არა არა ცუდად არ გაუკეთებია მაგრამ აი ჯორჯონის პიდაპერი გაგები დი ჯორჯო დი კასტელ ფრანკოს როგორ გამოგლიჯა ხო ლიდერის პოზიცია რიკი გადაარჩინა კიდევაც მისი რამდენიმე ნამუშევარი დაწვას რომელიც პირდაპირ შემოგდებული იყო კოცოზე სადაც საერთოდ აი დაავადებულთა ნივთებს და ყველა საგასწავდნენ ხო ამ შემთხვევაში გარდაცვლილთა გადაარჩინა მისი ახალ ცნობილი თქვა ვენერა რომელიც ძინავს ვენუსი რომელსაც ძინავს იგივე თქვა იგივე მისი ყოვლად გენიალური აი ყოვლად გენიალური ჩიკაგოში ჩვენ ამაზე ადრე ვისაუბრეთ მოკეთ იმის თქმა მინდა რომ მიდის თუ არა აქ ბავშვი რა თქმა უნდა აიუღებს საოცრად ინტუიცია საოცრად მუშაობს მისი და რა თქმა უნდა ინტუიცია მიშევს ტიციანისაც ტიციანი რა თქმა უნდა მასზე ბევრად დიდია მამათ ეკუთვნის ფაქტიურად მაგრამ ტიციანი გრძნობს რომ ამ ბავშვის იქ გაჩერება შეუძლებელია იმიტომ რეალურად რამდენიმე შენიშვნა მისცა ასეთი გადმოცემა არსებობს მის მასწავლებელს თავის გენიალურ მასწავლებელს ამას აიტანდა როგორ გორია ტიციანი და რა თქმა უნდა ტიციანმა იქ გამოაპონღურა დიახ აი პიდებით გაგებით გამოუშვა მაგრამ იცით რა ხდება გამაუგნებელი რა არის რომ ესე ტიციანის ასეთი მოქმედება ტინტორენტოსთვის არ ყოფილა იმის საფუძველი რომ ტიციანს გადაკიდება კი ბატონო ცდილობდა მაქსიმალ გაეწია ჩაეჩოჩებინა ტინტორენტოს ცდილობდა მას ჩაეჩოჩებინა ტიციანი მაგრამ ჩვენ ვიცით რომ მის სახლში რომ შედიოდი კედელზე გაკრულიყო დიდი წარწერა ნახატი მიქელანჯელოსი ფერი ტიციანისა ფერი მაინც ფერის მეფეთ მაინც ფერწერის მეფეთ მაინც ტიციანი მიაჩნდა ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს რომ განსაკუთრებული ადამიანია ხო ზიგ მიიღოთ იმის რომ მას ტიციანი ცუდად მოექცა თუ და არ თვითონ დააკლო ხო მურთიერთობაში ეხლა წარმოიდგინეთ თვითდამკვიდრება როგორია თან სახელოსნო უნდა გახსნას ამდენი საშუალებაც არ არის მაგრამ შეკოთა უნდა მოიპოვოს ეხლა რა არის მეგობრებო ძალიან საინტერესოა ვენეცია როგორც მოვლენა ჯერერთი თავრო დავარმოთ ყველაფერს გითხარით რომ სავაჭრო ქალაქია ურთიერთობები რა თქმა უნდა აღმოსავლეთსა დასავლეთსა და ჩრდილოეთსა სამხრეთ შორის თუ ვენეციაზე გადის მოგზაურობებს მოაქვს დიდი ფული და მოაქვს დიდი უბედურებებიც ხო რომელიც ეგეთქო გითხარით ეს არის რა თქმა უნდა ინფექციების სახე და კონკრეტულად შავი ჭირის ეპიდემიების შემოტევები ხო აურაცხელი თქვა იგივე არსებობს ერთი კულტურული ლაზარეტო ვეკიო ესე იგი სადაც იყო ძველი ლაზარეთი სადაც ესე იგი ფაქტიურად უბედურ დაავადებულთა თქვა უკანასკნელი დღეები გადიოდა მაგრამ ამავე დროს
შექმნეს ლაზარეტო ნუვო, რომელიც იქვე იყო ერთ-ერთ კონსულტა განთავსებული, სხვა სხვა. იქ შეიმუშავეს ასეთი каранტინის ცნება, каранტინი თქვა არის იტალიური სიტყვა და ნიშნავს 40 დღე, 40 დღიანი გემის შემოყვარა. სწორედ აქ ხდებოდა каранტინში დატოვება, каранტა 40 ნიშნავს 40 დღე და 40 დღის განმავლობაში თუ კი ისინი ინფექციას არ გავრცელებდნენ და რეალურად არც ეკიპაჟი და არც სხვა იქ შემოპარული თქვა რაიმე ცხოველი მღრნელი სახით პრობლემას არ შექმნიდა. პიდებრი გაგებით ამბობ ამას, რაც თქვა მხოლოდ მას ჰქონდა უფლება აი ამ თქვა ამ ლაზარეტო ბეკიოს ამ კუნძულიდან შემოსულიყო ქალაქში. ასე იცავდა ეხა ვენეცია თავს, იმიტომ მოგეხსენებდეთ რესპუბლიკა იყო, ვენეცია რესპუბლიკა იყო. ეხა მე არ მაქვს ძრო დეტალებში მოგიყვა, თუმცა უნდა გითხრათ მართლობა არის საოცარი მართლობა, დოჟები მართავენ. ამ დოჟი ძალიან თვითონ დოჟი თავის ლათინური სიტყვაა და თავისი ძირით წარმოადგენს მართველს, ასეთი მოდის ძველი ესე იგი რომაულ ბიზანტიური წარმოდგენებიდან, უფრო ბიზანტიური, უკვე რომის გვიანი პერიოდი და ბიზანტიის აყვავების დასაწყისი, რომელსაც რავენაში აიყვანა მთავარ ეპისკოპოსი და რავენის მთავარ ეპისკოპოსმა მიანიჭა უფლება ხელმძღვანელი ყოფილიყო დოჟის სახით ვენეციას. დოჟი აირჩეოდა, არა თქვა, არ გადაიცემოდა გვარიდან გვარს და ოჯახიდან ოჯახს, ეს არჩევითი თანამდებობა იყო და იქ გამორიცხულიყო ავტორიტარიზმი, იმიტომ რომ რეალურად იმდენად დიდი იყო კონტროლი დოჟზე, ამ შემთხვევაში ქალაქის საბჭოდან, ქალაქის საბჭოს შეადგენდა დაახლოებით 1000 ადამიანი, რომელიც იკრიბებოდა გრანდიოზულ დარმაში, რომელშიც მერეები გააკეთა იგივე ტინტორენტომ, რა გააკეთა ვერონელს, პაოლო, საოცრებად ასაკეთებდა ტიციანი და ასე შემდეგ და ასე იაკობო ბასანო. Ну, საოცარი ქალაქია და ესა თქო უნდა ეს დროების სასახლე სან მარკოს მოედანზე, ხო ეს შედევრია ერთდროულად აღმოსავლური, ჩრდილოური და დასავლური კულტურა და არქიტექტურისა და ნუ მთავარ დარბაზზე აღარ ლაპარაკობ, აღარ ლაპარაკობ ვთქვათ იგი იმ ციხეზე, სატუსაღოზე, რომელშიც სხვაში დიდი დიდი ადამიანები ატარებდნენ თავიანთ ცხოვრების გარკვეულ პერიოდს, პიტები დოჟების სასახლეა იმე გადა ესე იგი на гада кибикер хиди ганадис эсе понте суспенза эсе ги гминмис да головис хиди ქვია მას ულამაზეს ქიდია სხვაში უნდა მოგეხსენოთ და მოკეთ აი აქ აი ამ ამ ქალაქში აი ამ სამყაროში სადაც იგი დოჟი მართავს მაგრამ დოჟის უფლება შეზღუდულია კანონით რა თქმა უნდა ყველაფერს მართავს თვითონ საზოგადოება საზოგადოება კიდე ორიენტირებული მოგებაზე და ბუნებრივია ქალაქი აკეთებს ყველაფერს იმისთვის რომ შექმნას რაღაცა სისტემის ელემენტები და სისტემას მართავს რელიგიურ ფაქტორთან ერთად, რა თქმა უნდა, ფინანსური ინტერესები წააგავს ლოჟების პრინციპს, აი მასონურ ლოჟებს რო უწოდებენ, მაგრამ ეს არ არის მასონური ლოჟები, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ აფილიაციაში, პირდაპირ ბმაში არიან, არის პირდაპირ გაგებით ეკლესიასთან. ეკლესია თანამავე დროს კონკრეტულ წმინდანთან, რომელიც ასევე დაკავშირებულია თქო ფარველობის იდეასთან, რომელიც ასევე უკავშირდება დაავადებების და ავადმყოფობისგან და სხვა ჯომებისგან დაცვის წმინდა ძველებს თუ შეიძლება ასე თქოს. ამ თვითონ ამ გაერთიანებებს, ეგრეთ ელიტარულ გაერთიანებებს, ქვია სკოლა გრანდე. დიდი სკოლები, სკოლა აღმოჩენის არ უნდა გავიგოთ, სკოლა სასწავლებელი, სკოლას ნიშნავს გარკვეულ ლოჟას, გარკვეულ გაერთიანებას, გარკვეულ ჯგუფს, გარკვეულ საბჭოს, ხო? რომელშიც იკრიბებიან ესენი და თავიანთი შემოსავალი შეაქვთ, თავიანთი წევრობის დამადასტურებელი დოკუმენტი გააჩნიათ და ღირსების ნიშანია. არის მაგალითად სკოლა გრანდე დელ სან როკო, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სკოლა, ყველაზე დიდი გაერთიანება, ასევე არის სან მარკო, სკოლა გრანდე დელ Carita de San Giovanni Battista, Scuola Grande della Misericordia, Scuola Grande dei Carmini, Teodoro Albanesi, San Giorgio dei Schiavoni. Scuolebi, Scuola Grande, esa storia è stata sabcioebi, romelis tota dakhurulia, tota eseti isa ogulta elitarulia, magram eseni martaven faktiurat Respublikas, Venecijas Respublikas da აი ჩვენს მხატვარს, ჩვენ გენიალურ ახალგაზრდებს უნდა ერთ-ერთ სკოლაში მან შეაღწიოს. ეს მისთვის ძალიან დიდი პატივია. პატივთან ერთად ეს არის საშუალება იმოქმედოს, შეკოთებიც მიიღოს, იმიტომ შეკოთების შესრულება აუცილებელია ამ შემთხვევაში. დაიხურება, ხო, დაიკეტება, ვერ შეძლებს თავისი ამბიციის განხორციელებას და იგი მოახერხებს, სწორედ აი სკოლა გრანდე სან მარკოს შეკვეთის აღებას. ეს არის უნიკალური ნამუშევარი, რომელიც მას შეასრულა, ეს არის წმინდა მარკოსის სასწაული. მან ეს ნამუშევარი შეასრულა, სხვაში დაემთხა ნამუშევრის აღება, შეკვეთის აღება, დაემთხა იმ პერიოდს, როცა ტიციანო ვეჩელიო არ იყო აქ. იგი რომში იყო, ეს ის პერიოდია.
და ნამუშევარმა მოახდინა მასშოკირებელი შთაბეჭდილება მეგობრებო. ეს არის ნამუშევარი, ქმნილება, საოცარი კომპოზიცია. კომპოზიის შედევრია. რიტმიკაა გამაოგნებელი. თვითონ ეს არის ადამიანი, რომელიც შეულებრივი გამოსახული ადამიანი, რომელიცაც სჯიან ბატონის ბრძანების შეუსრულობების გამო და გალახავენ და უნდა მოკლან და განადგურო, დაანახეს, დაასახიჩრონ. და ამ დროს წმინდა მარკოზი ციდან ჩამოდის და მის გვამს, მის ხელს უბრალოდ ხელშეხობლობის აურას ადგას თავს. ესე იგი, თვითონ როგორ ილეწება ყველა ინსტრუმენტი, ეს იქნება ჩაკუჭი, ურო, მახვილი, რაც იქნება ბასრიდანა თუ რაც, რომელსაც კი დაარტყამენ მის ხელს, ვერ ეკარება, ყველაფერი ილეწება, მაგრამ ეს ყველაფერი დგას საოცარ სანახაობაში, რიტმიკა, თავების წყობა, გვერდზე აი კოლონები, კოლონებზე ადამიანები, და თვითონ სხეული ჩამოკიდებული, ამ შემთხვევაში წმინდა მარკოზის უღრმეს რაკურში, მიქელანჯელოს სურნელი ქცევთ, და რაღაცა თვითონ აი წამებული სხეული უკვე რაკურში ასევე იატაკზეა, თვალი პირდაპირ მისკენ გარბის, ხო? რა ულამაზესი რაკურსია, უღრმესი და თავების რიტმიკა. აი როგორ გადადის თავების რიტმიკა, გამაოგნებელია. სხვათაშორის ეს ნამუშევარი ნახა პიეტრო არეტინო. პიეტრო არეტინო ფაქტიურად ფლორენციური წარმოშობის არის, ეს იგი ეს არის. ტოსკანელი მაგრამ აქ ცხოვრობს, მაგრამ არის ეს ავანტიურული ტიპის ინტელექტუალი, საკმაოდ თავხედი, თამამი და ამავე დროს ძალიან მძაფრი კრიტიკული ტვინის ადამიანია. ტიციანის მეგობარი და ტიციანი მას ფულსაც უხდის, რომ იგი აქო შეიძლება ითქვას, იგი პიარი სპეციალისტია. იმ პერიოდის პიარი სპეციალისტი სხვაშორის შესანიშნავად წერს და წერს პამფლეტურ ქმნილებებს სხვაშორის ეროტიკულსაც, პირდაპირ პორნოგრაფიულსაც. მიქელანჯელო მაგას სისხლი გაუშვა, მიქელანჯელო სამჟავოს როაკეს და მიქელანჯელო მასზე საშნელი პამფლეტი დაწერა, ფაქტობრივად მიქელანჯელო მე ის ფრესკაზეც კი გაიტანა, როგორც საკუთარი თავი გაიტანა ფრესკაზე, აი საშნელი სამჟავოს როგორც არეტინოს მიერ გაწამებული. ხო, ასე რომ რეალურად აქტუალა ირონიის და თვითირონიის ელემენტი არის მიქელანჯელოს და საერთოდ უცნაური კაცი ეს მიქელანჯელო, მოკლედ პიეტრო არეტინო აღტაცებული ამ ნამუშევრით. მართა საოცარ შთაბეჭდილებას ახდენს ყველაზე ნამუშევარი. ხალხი მიდის რომ ნახოს ეს ქმნილება. ტიციანი აქ არ არის და რაი როგორც კი ჩამოვა ტიციანი. აღმოაჩენს რომ ნამუშევრის გარშემო საერთოდ არის გრგვინვა, მიაჩნიათ რომ ახალი გენიოსი გაჩნდა ვენეციაში და ვენეციაში უკვე აღარ არის მეფე ერთადერთი და კანონმეორებელი ტიციანის სახით, ახლა ვიღაცა მის მიერ გაგდებული საკუთოს და ტინტორენტო იაკოპო რობუსტია. ძალიან გაუბრაზდა როგორ ჩანს და ჩანს თვალნათლივ, ძალიან გაუბრაზდა პიეტრო არეტინოს ჩვენი დიდი ტიციანი და ფაქტად უთხრა ეხლავე შეცვალე შენი რიტორიკა და ეხლავე გადამიბრუნდი მე ამ შემთხვევაში შეგიწყდა დაფინანსებას და შეცვალე კიდევა სხვაშორის ჩუმდა არეტინო იმცავს ემიტო წარმოიდგინეთ ეხლა ადამიანს ჰქონდა საშუალება რომ ტიციანის ფულიდან და არა მარტო მის ფულიდან გამომდინარე ბევრი სხვადასხვა შემოსავლის წყარო ჰქონდა თქვა ეგრეალა პირდაპირ გაგებით ლამაზმანებთან ხო აი მაგალითად ვერონიკა ფრანკოსთან ეს რატომ უნდა ახსენო ეს ქალი? ეს ქალი იყო განსაკუთრებული მოვლენა. სხვაშორის რამდენადაც მაგას ანრი მესამე მოხიბლა საფრანგეთის მეფე აქრო იყო თავისი ლექსებით, თავისი სილამაზით, თავისი ინტელექტით და იმ გონაზე რომ კინაღამში აყვარა თავი და სხვაშორის ვენეცია რო არ დაარბია მან და მასთან სავაჭრო კონტრაქტი დადო ვერონიკა ფრანკოს დამსახურება ამ ეგრეთ წოდებული კურტიზანი ქალის. აქ არიან ასეთი გენიალური გოგოები რომელიც საოცარ საქმეს აკეთებენ და დასაფასებელია სხვაშორის აფასებდა კიდევ ვენეციის რეს პუბლიკა თავის კურტიზან გოგოებს, რომლებიც ძალიან დიდ საქმეს, დიპლომატიურ საქმეს აკეთებდნენ ვენეციის, როგორ ვთქვა, სავაჭრო და პოლიტიკური გადარჩენისა და წინსვლის თვალსაზრისით. ასე რომ რეალურად ყველაფერი შეიძლება უცებ დამთავრებულიყო და ბუნებრივია პიეტრო არეტინო უკან დაიხია. ეს ძალიან ეწყინა ტინტორენტოს ასეთი გადმოცემაც არსებობს ბაზარი გვეუბნება რომ ერთ დღეს მიუვარდა კიდევაც იარაღით შეიარაღებული ჩვენი ტინტორენტო და დაემოკრა ჩემზე ცუდრამ ეს დაწერ პიეტრო არეტინო და თავს წაგაცვლიო. ნუ წარმოიდგინეთ, არ არის მარტივი კაცი, რომ შეხედა ხო არ დაკუნტული არის ესე შავებეჭია ესეთი დერმიული და დაწებული და ნუ პიეტრო მოთხრა დავარებე თავი ხმას არ იღებს შეიძლება მართლა სიჩუმია პიეტრო მასზე არაფერს არ ამბობს. ეს თითქოს და კარგია, მაგრამ მეორე მხრივ პრობლემაა. იმიტომ რეალურად მას ჩაეკეტა ფაქტიურად უკვე გზა. აი რაღაცა დიდი შეკვეთების მიმართულებით ძალიან უნდა შეახცეს. ეხა ხო იქ სან მარკოს სკოლა გრანდე სან მარკოში ხო გააკეთეს, მაგრამ კიდე უნდა შეკვეთა, იმიტომ არ შეიძლება სხვანაირად ამ შემთხვევაში პრობლემები შეიქმნება. მით უმეტეს რომ ამ შეკვეთამ აი ამ რაც შეასრულა კიდე რამდენიმე ნამუშევარი მოყვა ეხა დეტალების ამდენ ნამუშევარს ვერ გავყვები, თუნდაც სხვა მისი გენიალური ქმნილებები ამ პერიოდში იქმნება, მაგრამ აუცილებლად მიაღწევს იმას რომ
ერთე სკოლა გრანდეში შევიდეს და მაგ პირველში აინტერესებს რა თქონდა სკოლა გრანდე. დი სანდროკო წმინდა როხის სახელობის სკოლა გრანდე, იმიტომ რომ წმინდა როკო, წმინდა როხი, ეს არის ეს წმინდანია, რომელიც სწორედ განკურნავს წყლოვანი შავი ჭირიდან ადამიანებს ფაქტიურად. აი ეს აი კონკრეტულ დაავადებაზე ორიენტირებული წმინდანია და ეს სკოლა გრანდე, ეს ძალიან სერიოზული ძალოვანი ცენტრია, ინტელექტუალური ძალოვანი ცენტრი. ერთი პატარა გადახრობა უნდა გავაკეთოთ ტექნიკასთან დაკავშირებით. რას ფლობს იგი? მას იგი ფლობს გამაოგნებელ უნარებს, ფაქტობრივად ძალიან წააგავს რეჟისორს. აი დიდ ბატალური სცენების შექმნელ რეჟისორს, აი დიდ ბლოკბასტერების შექმნელ რეჟისორს. აი დღეს იქნებოდა ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ჰოლივუდური ტიპის რეჟისორი რა, ძალიან დიდი მასშტაბის. ალბათ მასთან შედარებით, რა ვიცი, ჯორჯ ლუკასი და სპილბერგი შეიძლება ბავშვების პატარა ბავშვებად წარმოჩენილი იყოს. იმ მასშტაბის არის თავისი აი აზროვნებით, საოცრად აზროვნებს რა. პიტერ გრინვეი ლაპარაკობს ბავშვებს მასზე, რომ მისი აზროვნება წარმოუდგენელი მასშტაბის იყო დიაპაზონზე. მე ვეთანხმები, ხა პიტერ გრინვეის მხატვრობა ძალიან კარგად ესმის და შემიძლია ვთქვა, რომ საერთოდ ვიზუალში აზროვნებს როგორც მხატვარი და არა მხოლოდ რეჟისორი. და აი სწორედ ამის გამოხატულებას რას აკეთებდა? აკეთებდა ესეთ პატარა ბოქსებს, ხის ბოქსებს, რომელშიც მოაწყობდა იმ ინტერიერს, აწყობდა ერთ-ერთში, რაც მას უნდა დაეხატა. კონკრეტულად, მერე ძერწავდა ცვილისგან ფიგურებს. ხო, ამ ხის ბოქს დაახლოებით ეს პატარა იყო, დაახლოებით მეტნახევარი, 2 მეტრის ზომის, არც კი ამდენიც არა. აი ამ ფიგურებს იქში კიდებდა, ანდგავდა. ხოლო კედლებში იყო გაკეთებული ხრელები, რომელთაც ფანარით შუქი შემოდიოდა. შუქს აძლევდა სხვადასხვა ფერადოვნებას. ეს ხდებოდა არეკვლის საშუალებით, ეს სარკეები სპეციალური ხერხი იყო, რომელიც მას შემუშავებული ჰქონდა, ფერად სარკეებზე ლაპარაკი და სარკეები რომ მათ არ უჭირდათ, მოგეხსენებათ არა როგორ იყო. ხოდა ასე რომ რეალურად ამ საგნებს ფიგურებს, რომლებიც რაკურსის სახით იყო დაკიდული, ან ქვევიდან, ან ზევიდან რაღაცა, შუქი ხდებოდა სხვადასხვა ტონალობიდან, სხვადასხვა ხორებიდან. ესე ფაქტიურად აკეთებდა ხელოვნურ განათებებს. ამას ჩანახატის სახით ან ეტიუდის სახით ასრულებდა და მას ჰქონდა ფიგურები უკვე დადგმული სცენა. იდები გაგებით ესკიზის სახით, აი რა დავარქვა, მაკეტის სახით, რომელიც გადაკონდა მე ტილოზე. ამიტომ მას შეელო დაემონტაჟება მრავალ პლანიანი ხედი. თანამაში მას ეხმარებოდა რა თქმა უნდა ჩრდილოეთიდან, კონკრეტულად ნიდერლანდებიდან, გერმანიდან შემოსული გრავიურები, ну ეს იქნებოდა დიურერი იქნებოდა თუ რა ვიცი, შონჰაუერი თუ ბევრი სხვა, მრავალ პლანიანი კომპოზიციების ხედვის. ერთდროულად, მინიმუმ ერთდროულად 3, 4, 5 ხედვის წერტილი იყო. წარმოიდგინეთ, თუ მრავალ პლანიანი მისი კომპოზიციები განსაკუთრებით ხარება რომ ნახოთ, საოცრებამდე და პირდაპირ გაგებით რამდენიმე პლანია, იგივე შობის სცენა, ხო? მრავალ პლანია, 1, 2, 3, 4 ერთმანეთზე აშენებული და ეს ყველაფერი ხდება, იმიტომ რომ მას შეუძლია სცენები დადგას. აი მიზანსცენებს აწყობს, აკეთებს აი ამ ბოქსებში, რომელსაც იგი სხვადასხვა განათებიდან ანათებს და ეს ფიგურები, რომელსაც იგი ფანტასტიკურად ძერწავს, როგორც მოკანდაკეს, როგორც ჩანს, უნიკალური იყო, ამას აკეთებს და საოცარი დამაჯერებლობით და რაც თავია ფერადოვნების მართვა. აი შუქის მართვა მანამდე არავის, აი კიარასკუროს იდეა, რომელიც შემდგომ საოცარ დონეზე აყავს კარავაჯოს, მაგრამ იქ ერთი შუქია, ერთი განათების ერთი წყაროა და რაც თავია ეს ერთი წყარო ერთი ტონალობის და ჟღერადობის არის. მასთან ტინტორენტოსთან ეს არის მრავალფეროვანი. ვარდისფერი შუქიც არის, წვანე შუქიც არის, ცისფერი შუქიც არის, თეთრი კათკათა შუქიც არის და თაფლისფერი შუქიც არის. ესე იგი ფაქტობრივად შუქებს ცვლის. ახლა რა შეიძლება ფიგურა? ფიგურები არის ძალიან დრამატულად მოძრავი. მისთვის მნიშვნელობა აქვს, რომ მოძრაობდეს ყველა მიმართულებით, იმიტომ რომ ცენტრი ადგას კომპოზიციას ბევრი აქვს. აი ბევრი ცენტრი აქვს. ახლა ვინც ვიზუალში მუშაობს, მიხვდება. ის თქმა მინდა, ეს შეუძლია განათება სხვადასხვა კუთხიდან აჩვენოს და ბევრი რამე ერთდროულად დაგანახოს. სი ფაქტიურად შენ პანორამას ხედავ, დიდ პანორამას. ფაქტი ეკრანი, ეს არის დიდი ფართო მასშტაბიანი ეკრანი, რომელზეც იშლება გრანდიოზული სანახაობა და ფიგურები არის ძალიან დინამიური. ძალიან დინამიური. Ну, ამას აკეთებს არაჩვეულებრივი დამაჯერებლობა და რას თავი ტექნიკა შეიმუშავა. ეხმარება სწორედ მალე არის ღებავის გამოცდილება, ესე დიდი ბრტყელი ფუნჯებით იწება მუქ ფონზე. საოცარი სისწრაფით აკეთებს, აი საოცარი სისწრაფით. ორივე ხელითაც მუშაობს. აქედა გამომდინარე მაქვს ეჭი მეტყვი რომ მარცხენა რო ქონდა, საოცრად დაყენებული მარცხენის ძალა, აი ჩანს რომ ორი ხელით არის ბრტყელი ფუნჯით დამუშავარ და ზედმერე უთხავს ბლიქს. ეხლა ძირითადად ხდება მუქ ფონზე თეთრითა და უმბრის ტონალობით, ეს არის აი მოყავისფრო მომწვანო ესეთი ტონალობის
ნახევრად გამჭვირვალე, საკმაოდ ძლიერი ყავისფერი ტონი, თეთრთან ნაზავში ბადას მრავალ ტონალურ გადასვლას ყავისფერიდან თაფლის ფერამდე გააჩნია დამწვარი უმბრაა, ეს საერთოდ ტორფი დამზადდება ეს, და ჭაობი და ტორფი მოგეხსენება რა ურაცხელია ხო ვენეციაში, ეს ფერი არსებობდა. Და აქედან იძერწება ეს ფორმები, სწრაფად კეთდება ძალიან, ფაქტიოდ ალაპრიმა ასხელზე წერს, პირდაპირ ოღონდ ზეთით ხდება ეს ყველაფერი, მეგობრებო, ზეთით ყველაფერი სრულდება ვენეციაში ზეთით, იმიტომ რომ კედელზე მოხატულობა თავის დროზე ჯორჯონებმა და ტიციანმა გააკეთეს, ფონდაკო და ტადესკი გერმანულ ასე თქვა სავაჭრო ცენტრში გააკეთეს კედელზე მოხატულობა და ვერ გაუძლო, სულ მალე გაფუშტა, იმიტომ რომ ვენეციაში კედლები სველია, სადაც სველია კედელი ფრესკას რა უნდა, არ გამოვა ხო, წარმოუდგენელია. ამიტომ ესენი აკეთებენ ყველაფერს დიდ ტილოზე, დიდ ტილოზე, რომელსაც კი არ აწებებენ, არამედ გარკვეულ ეს 2-3 სანტიმეტრი დაშორებული კედლიდან, რომ ისუნთქოს. ამ შემთხვევაში ის დალპება, პირდაპირ გაგებით, ნესტი კლავს ყველაფერს ხო, მოგეხსენებათ. ფლორენციას ეგ პრობლემა არ აქვს, რომსაც კი ნაკლებად აქვს პრობლემა, ვენეცია პირდაპირ გაგებით, ნესტია, ვინც ვენეციაში ნამყოფია, იცის როგორი ნესტიანი ქალაქია. არ შეიძლება სხვანაირად იყოს, წყალზე დგას, დაბარა იქნება. ჩადით ბატონო ბათუმში და ნახავთ, აი მაგალითად მე ადრეს ვამბობთ, აი ეხა რო გადამჭიმო ტილო თბილისში, მჭირდება თქვა რომ დავარწყა ლურსმანის ტემპლერის ხო, მჭირდება დაახლოებით ერთხარ თქვა მეტრიან ტილოზე, მჭირდება დაახლოებით, დაახლოებით 10 დარტყმა, 10 დაახლოებით, 10 12, ბათუმში მჭირდება არც მეტი, ასე იგივე 25 მაინც. ეს რეალურად მოჭივისთვისაც წარმოიდგინე კედლისთვის როგორი პრობლემატური იქნება და აი ეს ყველაფერი ერთად აღებული, რა თქმა უნდა მას აძლევს საშუალება ტილო მართოს, ტილოს ფაქტურა მართოს. და რა თქმა უნდა მართოს, იმიტომ ტილოს შეღება გითხარით ხო, ბავშვობიდან ეს სპეციალობა უყურებდა მამამისი როგორ ხარშავდა და როგორ ფერდა, როგორ ღებავდა ტილოებს ხო, ამ შემთხვევაში ფართველს ნაჭერს იგიო შეიძლება სელის ტილოზე, თვითონ სელის ტილოს ფაქტურასაც თვითონ ფლობს. როგორ მშრალი ფუნჯით რო ამუშავებს ბოლოს და აი რაღაცნაირად რო გადადის ხავერდოვანი, აი ხოროშ ხოროშ ზედაპირი, აი თითქოს რაღაცა ხორკლებით აქვს, ეს ამოხერშეულია ბრწყალებში, რა თქმა უნდა ოხერს გამაოგნებელ რაღაცებს აკეთებს, მით უმეტეს აძლევს საშუალებას სწრაფი ხელი ნახშირით, ხო ნახშირსაც თვითონ ამზადებს, ნახშირი ჩანახატებია ისეთი, ნუ რა თქმა უნდა შვილის ცოლი მოიყვანა ძალიან ნორმალური ქალბატონი, შვილები გაურთა ძალიან კარგი, დომენიკო უნიჭიერესი ბიჭი, მარიეტა ქალიშვილი, რომელსაც გიჟდება სხვაშორის მარიეტა უნიჭიერესი მხატვარი გოგოა, უკვე წამოვიდნენ გოგოები, ნიჭიერი გოგოები წამოვიდნენ მხატვრები, ნიჭიერი გენიალური მამიშვილები, და რა თქმა უნდა მას აქვს სურვილი როგორც გითხარით შეაღწიოს აი ამ თავარ სკოლა გრანდეში და სან როკო, მით უმეტეს გამოცხადა კონკურსი სკოლა გრანდე სან როკო, შეაღწევს აბა როგორ გორიათ, როგორ გამოცხადა ის რომ თავარი დარბაზი დიდი დარბაზს მოხატვა წმინდა როკოს, წმინდა როხის სახელობის სკოლა გრანდე. კონკურსია დიდი, იღებს მონაწილეობას ხო დიდი მხატვრები, ხო ტიციანი გარდაცვლილია, უკვე ლაპარაკი ზედმეტია, ის ვერ აიღებს შეკვეთას იმ სამყაროდან, თუ ვინმეს ინსპირაციას მოულენს. ხო, ბასანო იღებს მონაწილეობას, ვერონაზე ეპატიჟებენ, ვერონაზე ახალი ჩამოსულია და ეს ვერონაზე ცალკე პრობლემაა ხა ტინტორენტოსთვის. და აი ასეთ, იმიტომ ძალიან ძალიან დადებით იმპულსებს უშვებს ვერონაზე განსხვავებით ჩვენი მხატვრისგან, იმიტომ ეს ძალიან ტრაიკული მხატვარია. უფ, მარტო ნახოთ სან მარკოს სხეულის პოვნა, რა ნამუშევარია, ეს ბოქსში ჩალაგებული და მე ეს სივრცეებში რეებს აკეთებს, რა კურსებია, რა რიტმიკაა, ციფერი როგორია, რა დრამატულია. მოკეთ და მოკეთ გამოცხადა კონკურსი. კონკურსი გამოცხადდა და უნდა მიიღოს ახლა ყველა მონაწილეობა. ეს ის ქალაქი კი არა, ვიღაცას ვიღაცას რაღაცას მიცეს. არა, კონკურსი უნდა მიიღოს მონაწილეობა. გაიგეს თქვენ სკოლა გრანდეს იგი თვითონ ლიდერებმა, ვინც არის ჰედ ხელმძღვანელობა, ვინც არის რომ ტინტორენტო აპერებს კონკურსში მონაწილეობას. ერთ-ერთმა ისიც კი თქვა, ოღონ ტინტორენტო მონაწილეობა მას არ მიიღოს და მე გადავიხდი ფულს კონკურსის კონკურსანტთა დაფინანსებისა. ესე იგი წარმოიდგინეთ, იმდენად ვიღაც ვიღაცებს ამ სკოლა გრანდეში იმდენად ეზიზღებოდა ტინტორენტო, რომ მის საპირისპიროდ ფულის გადახდა უნდოდათ. გესმით? ტინტორენტო ეს ბიჭია გაჩერდეს, რა თქმა უნდა შეუთანხმდა დარას ღამე. შეიპარა, სახურავზე ავიდა, და ხა მოგეხსენებათ, ეს არის დეკორირებული სახურავი, ამიტომ მას სპეციალური დამჭერები აქვს და თვითონ გადახურავს და ესე დაქანებულ გადახურავს და დეკორატიულ ნაწილს შორის საკმაოდ დიდი ფართობია, შეიპარა, დამზადებული ტილო დაამონტაჟა. ესე პირდაპირ გვალი ნამუშევარი, პირდაპირ დაამონტაჟა, ის ესკიზი, რა ესკიზი. მეორე დღეს რომ მივიდა თელის კომისია, რომ კონკურსანტების ესკიზები ნახო, აი ხედა ზევი და რას ხედა ტიჩერზე გრანდიოზული ტონტო ბრგვალი, ისა წმიდა როკო უფლის წინაშე წარდგარი თავისი თქვა დაჩირკებული ფეხით ღვთის წინაშე გორ განიკურდება, აკრულია ზევით
და დიდა აყვირდე ეს არ გვიდა ეს რა არის ხახა შეხედა გასო შეხედა შედევრია როგორ არის დგას თან მოვიდა და ამბობს აი ეს კაცი ამბობს აი ესეც საოცარ რაღაცას მეგობრებო მე თქვენი ფული არ მინდა მე მიჩუქნიეს თქვენთვის აი ვინ გიჟვენეციანო ყოფილიყო უარი თქვა უფასოდ გაკეთებულ გრანდიოზულ მოხატულობას მიიღო შეკვეთა მეორე შეკვეთას უფასოდ გააკეთა და ეს თელი წერი მოიხატა რა თქმა უნდა აკურის საშუალებით ხო გითხარ პირდაპირ მიწებება არ ხდებოდა იგი ფაქტიურად იგი გახდა წევრი სკოლა გრანდ სან როკოს იგი წარმოუდგენელია ხო აი პირდაპირ გაგებით უკაცრავად ამ სტრაგზე მაგრამ შეეტენა მაგრამ მოდი და ნუ პენსია დაუნიშნეს რომელიც საკმაოდ დიდი იყო იმის რომ მას თავისუფლად ემუშავა ერთი ფაქტია რომელიც აუცილებლად მოუყვე იმიტომ რომ ესეც დამიშოვნე მასთან ახლოს იყო სწორედ ერთ-ერთი ასეთი სკოლა გრანდ ხო გითხარით ეს ორიენტირებული იყო ეგრეთ წოდებული ჩირკოვარი შავი ჭირის წმიდანის სახელობის იყო ეს სკოლა გრანდე მაგრამ მის გვერდზე იყო ასევე შავი ჭირის ერთ-ერთი სხვა ფორმის დაცვის ტაძარი იყო ასე ვთქვით ესე იგი სანტა მარია დელ ორტო ესე იგი წმინდა მარიამი ბაღჩას ბაღჩისა იქ ბაღჩები იყო ბაღები და ეს ბოსტნეულის ას მოყავდათ იქ იყო სტაზარი აღშებული წმინდა მარიამი ბაღჩის წმინდა მარიამი და ეს იყო მის სახლთან ძალიან ახლოს აი კადარეჯოს რეგიონში საოცარი ეს არის ტაზარია სხვა შორის და იქ მივიდა და ეუბნება რომ მე მინდა ვაქ ორი დიდი მოხატულობა შევასრულო ბერება უთხრას ჩვენ მაგის ფული შვილო სადა გვაქვსო რა უთხრა პადრეებო მე ამჭიდება თქვენი ფული მარტო საღებავ ეს ფული მომეცი და ტილოს დაჩეს მე და გააკეთა ორი 15 მეტრის სიმაღლის ორი გრანდიოზული პანორამა გაიცნობინეთ მეგობრებო 15 მეტრის სიმაღლის სიგანე არის 15 ნახევარი რამდენ სართულიანი სახლი ეს ფუნჯით ასრულებს ამას ხატალ დაბეჭდილი კი არა და აკრული კი არა ხელით აკეთებს ამას ტილოა ზეთია დამუშავება ჭირდება ტილოს ზეთს მუშაობა უნდა ეს არ არის ალფრესკოს შეიძლება ერთმა მონასმა თვითონ მოგიტაროს დასრულებულობის განცდა უფასოდ გააკეთა საოცარი სანახობა ერთი არის საშენის სამშენებლო მეორე არის ოქროს ხბოს მისტერია როდესაც უკვე აარონის თაოსნობით თუ რაღაცა ესე ვთქვათ მოსეს მოლოდინში შეცდომა დაემართა ისრაელიტელ ხალხს და იმათ თაყვანისმა დაიწყეს მოსეს მოლოდინში ოქროს ხბოსი ჩემი მოსაზრებით ხათხორის ხდაებისა მოკეთ თავი რომ დავანებეთ ეს ორი გენიალური ნამუშევარი აი რომ გეხარ ამ ორი დიდი გრანდიოზული მოხატულობის წინაშე გაოგნებული ხარ აი ხანდახან გძნობ ხოლმე რომ ჩემ არეტევა ჩემთვისში რა ხელი რა ძალა რა ენერგია იყო ამ პატარა ტანის ჩემ კაცს დიდი შავი თვალებით რა მოდი რომ მუშაობს თავი შვილთან შვილებთან რა თქმა უნდა მთელი არმია მაგრამ უფასოდ აკეთებს ხალხო სიმდიდრეს არც ეძებს მას უნდა თავის ქვეყანას აჩუქოს, აი ეს რითაც ჩვენი საუბარი დავიწყეთ. აი სწორედ ამ ტაძარს აჩუქოს ეს თავის ქმნილება, რითაც უშველის თავის ქალაქს და ამდენი შავი ჭერმის, ამდენ უბედურებას არ მოიტანს. გაითვალისწინოთ ტიციანი ცხომ, რამდენი წლით ადრე გარდაიცვალა სწორედ ამითი. შავი ჭერით გარდაიცვალა მისი შვილიც, ორაციოც, ხო? ხო, მოგეხსენებათ რა დღეშია. ესე იგი წამოდი, ძალიან განიცადა ტიციანის გარდაცვალება, უნდა გითხრათ. მართლა ტიციანი 99 წლის იყო მართალი მამ. ორაციო აი პომპონიო პომპონიო ნუ არაფერი განსაკუთრებული მაგრამ თვითონ თვითონ რა დაემართა აი გარი ყველაზე მძიმე თავის საყვარელი მარიეტა მარიეტა ქალიშვილი ნიჭიერი გოგო როცა იწყებოდა გაფურჩნა თან ლამაზი შემორჩენია მისი ავტოპორტრეტი სხვადასხვა რო იწყებდა თავისთავის და დამკვიდრებას მამას ეხმარებოდა ღირსეულად უკვე მამა მიცა საშუალება რომ ცალკე კესახელოსნოშა დიდ სტუდიოში ბოტეგაში თავისი კუთხე ქონოდა ხო შავი ჭირი ისე ეს გოგო მოკვდა გარდაიცვალა აი არსებობს იმ პერიოდის ავტოპორტრეტი კაცი განადგურებულია ამოღამებული დიდი შავი თვალები წერილისგან ჩამოწეული ქვედა კუთხეები აი წარმოდგენაც არ მინდა მაგრამ ის ჩანს და მიუხედავად ამისა წმენა და პატრიოტიზმი აკეთებინეს მას რომ ასრულებს აი ამ სკოლა გრანდეში ასრულებს საოცარ ქმნილება ჯვარცხას ქვედა სართულზე ეს არის აი პირდაპირ გაგები ჯვარცმა გადმოტანილი აი თავის დროზე შეეცადა თქვათ ჰოლივუდი რაღაცა ჯვარცმის ეს სცენა ეჩვენებინა ამ მასშტაბში ხო მაგრამ ვერ შეძლო
მან ეს გააკეთა სამე ფიგურები მიქელანჯელოს სოლით გამძღარი, ხო? მაგრამ ამ დროს ვენეციური სიუხვით ფერთა დრამატულობით ჯვარცმული ქრისტე იქცოდა რიტმით, თქვა იგი მარიამ ღვთისმშობელი, მარიამ მაგდალინელა, თვითონ მისი მოწაფეები, თვითონ ავაზაკნი მარცხნივ და მარჯვნივ როგორ ქაჩავენ, თქვა იგი მეუმრები და ასის თავი იქ, ნუ მთელი პალესტინა იქ არის ფაქტიურად, ხო? მთელი იერუსალიმი იქ არის და ეს გრანდიოზული სარახობა და ცენტრი ჯვარცმა, როგორ უჭირავს ჯვარცმას ეს გრანდიოზული კომპოზიცია, მეგობრებო, ვერ წარმოიდგენთ რა სარახობა ეს მარიეტასთვის, ეს მისი ტკივილია, როგორ გადმოიტანა ეს, როგორ გააკეთა, გამაუგნებელი ქნილება და დაიდო ეს ქნილება და თუ მოხვდებით ვენეციაში, უნდა ნახოთ ორივე სართული, ეს მანდარი 30 ამუშევარზე მეტია. თუ მარტო წმინდა მარიამის გამოსახულებაა ხალხო, საერთოდ ეგონათ რომ ეს მარიამ მაგდალინელი იყო, მარიამ ეგვიპტელი, მაგრამ არა, მარიამია. მარიამი, აი, თქვათ მისტიკური ხილვასავით არის მარიამი ჯვარცმამდე და ჯვარცმის შემდეგ. ზი მარი როცა განიცდის შვილის ჯვარცმას, მან ხომ იცის რომ იგი ეწამება კაცობრიობისათვის, ეს ხომ მას შეტყობინებით მიიღო უფლისაგან და უკვე მის შემდეგ, როცა უკვე იგი მარტოა და პატმოსზე მერე ხდება მასთან ერთად იოანე მახარებელთან ერთად მარტო. აი თუნდაც უნდა ნახოთ, ანუ შესაქმე როგორ არის გაკეთებული. თავის ენერგეტიკით მიქელანჯელოს ბევრად ნაკლები არ არის. თამოყარს მიქელანჯელო ხო გითხარით კიდევაც. და ბოლოს აუცილებლად უნდა მევადგეთ მის საოცარ ქნილებას ბოლოს. ალბათ იცით, ოღონდ მე არ მითქვამს ეს თქვენთვის. ერთ-ერთი ესეთი დიდი ეპიდემიის შემოტევის შედეგად დაიწვა დოჟების სასახლე. დოჟების სასახლეს რამდენიმე დარბაზი გამოიწვა პირდა, სადაც იყო სხვა შორის ვერონეზე ტიციანის ნამუშევრები. ამისიც ჩვენი მეგობრისაც რამდენიმე ნამუშევარი სხვა შორის იქიდან პირველი უბედურების შემდეგ, დაწვის შემდეგ შემოგვჩა. ა ვერონეზეც გარდაიცვალა, ამიტომ მთავარი ნამუშევარი სადაც ახლა გვაქვს იქ ჩვენ, ცენტრში ეს არის ვერონეზეს ვენეციის განდიდება, ეს ფერის სიდიადე და არანორმალური სიხალასია. მაგრამ მთავარ კედელზე, სადაც დოჟის სკას სავარძელი, უნდა შესრულებულიყო დიდი გამოსახულება, ალბათ მსოფლიოს ყველაზე დიდი ფერწერული ქმნილება, მის სახელი არის სამოთხე. სამოთხე. ესე იგი, სიგანეში არის 26 მეტრამდე და სიმაღლეში 10 მეტრი. ზეთით შესრულებული 50 სხვადასხვა ნაჭრიდან შეკერილი. ესე იგი, ტილო არის 50 ნაჭრიდან შეკერილი. ესე იგი, ფაქტობრივად იქ დაიხმარა ყველა. იმით რომ ჩვენ თვითონ ტრაგიკულ მდგომარეობაში, მარიატა შემდეგ ძალიან გაუჭირდა გამოსვლა სხვა მდგომარეობიდან. ნუ ბევრი ამბობს, რომ აქ ის არ არის, რაც უნდა ყოფილიყო ტინტორენტო, მაგრამ არის. მე ჩემი თვალით მაქვს, არა ხადვის პროცესი არ მინახავს ამ ნამუშევარს. რა თქმა უნდა, საოცრება კი ამოდნა სივრცის აკმა, სადაც დაახლოებით 700-დან 1000 ფიგურამდეა დახატული, ხალხო, გავიცნობიეროთ, ეს არის გრანდიოზული სანახაობა. ეს თავის ენერგეტიკით და თავის სირთულით, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ მიქელანჯელოს საშენ სამჟაროს დონეზეა. თუ სადღაც უფრო რთულიც არა, იმიტომ რომ უფრო ფერწერულია და ფერწერას კიდევ დამუშავება ჭირდება, ზეთია, ზეთს, აი ერთმანეთს გადამფარავი მონაცემების გამოყენება ჭირდება, რომ ეს დაიტვირთოს. წარმოიდგინეთ, ესე იგი, თითქოს სპირალზე არა, და კალურად ფიგურები ერთმანეთზე გადადის და პირდაპირ გაერთიანდება სამებაში. სამებასთან, ესე ამჟამად სამებასთან გაიგეებულია ღვთისმშობელი, რა თქმა უნდა, მამაღმერთი მარათობელი სხივის სახით და რა თქმა უნდა, სულიწმინდასთან ერთად ბუნებრივია და რა თქმა უნდა, მას ხოვარ და გარშემო წმიდანები და ეს ქვევით როგორ ჩამოდის, შემდეგ უბრალოდ შეუნებრივ ადამიანებამდე. ეპისკოპო, მაგრამ ეს არის სამოთხე, ვინც დაიმსახურა სამოთხეში ყოფნა, ცეცაა. ფაქტობრივად, დოჟების სასახლის მთავარ კედელზე განთავსებული ევროპული ხელოვნების ყველაზე დიდი ფერწერული ქმნება. მე ხასვა ფერწერული ინტერესი შესრულებული ზეთში და შესრულებული ტილოზე. ნუ წარმოუდგენელი სანახაობა ხალხო. აი ამ ეს კეთების დროს როგორ დაიღლებოდა წარმომედგენია. თან ტრაგიკული განცდა ხო ხესმით? გესმით? ეს წარმოუდგენელი ძალის ქმნილება და რამოდენა ძალა სჭირდება იცით ამის შესრულებას. შეასრულა. ისე კიდევ ერთხელ არის ადგილები სადაც შანსი რომ მისი ხელი არ არის. არ მონაწილებს. ეს არის მისი სახელოსნოს
წარმოადგენთა მონაწილეობას. ზოგი მხატვარი საერთოდ არ იცნობს ამ ტექნიკას, აი და ამ გადამფარავი მონაცემებისა და აი ამ უმბრით მუქი ფონის დამუშავებით და თეთრი საღებავით ბლიკის ამოყვანის, ხო? არ იცნობს. თალთი ჩანს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ხელი ჩანს, ერთი დიდი ოსტატისა გადავლილია, გადავლილი და რამდენი მონაცემე და აი მარტო კლავის რამდენი მოძრაობა უნდა, ამას რომ ეს ყველაფერი დაფარო. მით უმეტეს რომ უკვე 70 წელს გადააფიჭა. მის შესახებ ბევრი სხვადასხვა აზრი არსებობს. არის თუ არა იგი ის ვენეციის ბოლო უდიდესი, უკანასკნელი ყველაზე დიდი წარმომადგენელი. თვითონ იცის რომ არის. მას ნათქვამიცა აქვს, შემორჩენილია სხვაშორის. გიყვარდეთ ღმერთი, მაგრამ ყველაზე მეტად გიყვარდეთ ის, რაც ინიჭიც მოკეცათ. მე მიყვარს მხატვრობა. ჩემ შვილებთან ერთად მიყვარს მხატვრობა. და ეს მე მისი შვილი ვარ. გარდაიცვალა ჩემო ძვირფასო მეგობრო ტინტორენტო თავის ვაჟის ხელებში, ამერიკოს ხელებში. თავზე ადგენენ მისი მოწაფეები, მისი ბოტეკას სახელოსნოს წარმომადგენლები და დაგრძალული არის სწორედ სანტა მარია დელ ორტოში, აი სადაც მისი ორი გრანდიოზული ფერწერული ვერტიკალური პანორამული ქმნილება იქ არის დაგრძალული. Ну, ესე იგი, ეს არის წარმოუდგენელი ზალის მხატვრობა, რომელსაც შემდგომ მე მინდა გითხრათო, ძალიან დიდი განა იქონია შემდგომ ბაროკოს სტილის ჩამოყალიბებაზე. ძალიან ბევრი ნამისი ნამუშევარი, მისი გარდაცვალების გატანელი იქნა სხვადასხვა ქვეყნებში, მაგალითად იმდას პრადოში, ხო? ესე იგი, თუნდაც ლონდონში, თუნდაც ბერლინში, თუნდაც ლუვრში, ესე იგი, ფაქტობრივად ძალიან ბევრი ნამუშევარი გავიდა, მაგრამ ყველაზე საინტერესო ერთი რამეა, რითაც აი ჩვენი საუბრის ფინალში გავალ, რა არის ეს? მისმა სახელოსნომ, მისმა ბოტეკამ მიიარსება 70 წელი. არცეთ სახელოსნოს ოსტატის გარდაცვალების შემდეგ ამდენი ხანი არ უარსები. სი მეორე დღესვე დაიხურა ტიციანის ბოტეკა. მეორე დღესვე. ვერონაზე საერთოდ არ უარსებია ერთი კვირაც კი. სი რეალურად. არცეთ სხვაშორის შემიძლია თქვა იგივე აბსოლუტურად იგივე მიქელანჯელოს სახელოსნოზე. არა ერთი წუთი არ უარსებია მიქელანჯელოს შემდეგ. ის კი არა და ყველა დიდი სკოლა, რომელიც დატოვა, ხო, ეს იყო რა თქმა უნდა რაფაელო სანციო, რაფაელი, ხო? ეს ბიჭები, ხო, ყველანი დაიფანტნენ. მე დამავიწყდა, მე თქვა ჯულიო რომანოს ამას ურთიერთობა ჰქონდა. ჯულიო რომანო ერთ-ერთი მარჯვენა ხელი იყო რაფაელის. იცოდა მისი ნამუშევრები მანტოვაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასე რომ რეალურად მისმა სახელოსნომ დომენიკოს ხელშეწყობითა და საერთოდ აწყობილი სისტემის და გამო და რა სისტემა აწყობილი და პატრიოტიზმზე იყო, სიყვარულზე იყო აწყობილი, ხო? ვენეციაში არსება 70 წელი. ესე შვილიშვილებს და შულთაშვილებს გაწვდა. ასე რომ ამას მართლა სერიოზული დაფასება სჭირდება. დღეს ტინტორენტოთი, ამითი ტინტორენტოზე დაგვმაყოფილდეთ და თუ რამე ინტერესი გაგიჩნდებათ, უფრო დეტალებში კონკრეტულ ნამუშევრებზე შემდგომ ვისაუბრებ. დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.